მოგესალმებით, დავიწყოთ Business Insider-ი ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარი სიახლეებით და რა თქმა უნდა, ეროვნული ვალუტის კურსი, რომელიც დოლართან მიმართებაში კვლავ გამყარდა. დღეს ვნახეთ ჩვენ მონაცემები და მაჩვენებლები ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ლარის სტაბილურობას განაგრძობს ამ ჭრილში და შესაბამისად კიდევ ერთხელ ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფაქტია, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენს გარშემო არსებულ ვითარებაზე და ამ ფონზე ცხადია ეს ყველაფერი კიდევ უფრო მეტად არის ხელშეწყობი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებს. ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ, თუმცა კიდევ ერთხელ როცა ლარის კურსის გამყარებას ვახსენებთ და ლარის კურსზე მოქმედ ფაქტორებს ვახსენებთ, ყოველთვის და ჩვენს გადაცემებს აქვს გარკვეული საგანმანათლებლო დატვირთვაც ამ ნაწილში, ყოველთვის ლარის კურსზე საუბრის დროს და ლარის კურსის სიმყარეზე საუბრის დროს აუცილებელი აღინიშნოს ლარის კურსზე მოქმედი ეროვნული ვალუტის კურსზე მოქმედი ფუნდამენტური ფაქტორები და ჩვენ სწორედ ფუნდამენტურ ფაქტორებს მივიხილავთ ხოლმე ამ ჭრილში. არა ერთხელ ქონდა ჩვენ მიმოხილვა ტურიზმიდან შემოსავლებზე, არაერთხელ ქონდა ჩვენ მიმოხილვა წმინდა ექსპორტის ნაწილზე და ექსპორტის ნაწილზე მთლიანობაში და გადმორიცხობის ნაწილზე და ჩვენს გუშინდელ გადაცემაში ჩვენ ვსაუბრობთ ინვესტიციებთან დაკავშირებით, თუმცა აქვე ვთქვით, რომ ინვესტიციებთან დაკავშირებით კიდევ უფრო ცლად გავაკეთებდით ჩვენ მიმოხილვას, როგორც კი ამ კუთხით გვექნებოდა სიახლე და აი სწორედ გუშინდელ ნაწილში უკვე ჩვენი გადაცემის შემდგომ ნაწილში, თუმცა დღის პირველ ნახევარში უკვე აღწევდა პირველი ინფორმაცია ინვესტიციებთან დაკავშირებით. საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურმა გამოაქვეყნა შესაბამისი ინფორმაცია და მართლაც გვაქვს ამ კუთხით საკმაოდ შთამბეჭდავი ვითარება. შეგვიძლია ვნახოთ პირველი გრაფიკა, სადაც ჩვენ ხედავთ სწორედ ამ ვითარებას. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები საქართველოში 2024-2026 წლები და რა თქმა უნდა განსაკუთრებით მინდა დავაკვირდეთ მაჩვენებლებს, რომელიც არის დაკავშირებული პირველ კვარტალთან და პირველი კვარტალის ნაწილში ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ 2024 წლის მაჩვენებლებს და ვხედავთ 245 მილიონს ამ ნაწილში და აქვე მინდა დავაკვირდეთ ციფრს, რომელიც არის დაკავშირებული 2025 წლის პირველ კვარტალთან 183 მილიონს აღემატება ამ ნაწილში მაჩვენებელი და 2026 წლის პირველ კვარტალი, ანუ უახლესი მაჩვენებელი, წინასწარი, მაგრამ უახლესი მაჩვენებელი ამ კუთხით, სადაც 271 მილიონზე ვსაუბრობ ჩვენ. ხედავთ ზრდის ტენდენციას, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში არის. ხედავთ ვითარებას და შესაბამისად გასაგებია შემოქმედების ნაწილი, რომელიც დაკავშირებულია ინვესტიციებთან, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, საკმაოდ სოლიდური ნაწილი ამ ჭრილში და კიდევ ერთხელ, როცა ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოს ეკონომიკურ ზრდის მაჩვენებლებს, კიდევ ერთხელ აჩვენებს ეს მაჩვენებლები ამ თვალსაზრისითაც საქართველოს განსაკუთრებულად მიმზიდველ საინვესტიციო გარემოს. ჩვენ რა თქმა უნდა ინვესტიციებთან დაკავშირებით დღეს კიდევ უფრო მეტად, კიდევ უფრო ცლად ვისაუბროთ, როგორც შემდეგ ჩვენს მიმოხილვებში და გადაცემებში აუცილებლად შევეხებით მთავარ ფაქტორებს და ასევე ინფორმაციას კომპანიებთან დაკავშირებით ამ ჭრილში, თუმცა ეს სხვა დროს დღეს ვისაუბროთ კონკრეტულად ამ თემის ირგვლივ ამ ნაწილში და მანამდე ვნახოთ შეფასებები, რომელიც საკმაოდ საინტერესოა. გამუდმებით იზრდება ინვესტორების ინტერესი საქართველოს მიმართ. თქვენ იცით, რომ ძალიან მსხვილი ინვესტორები შემოდიან ჩვენს ქვეყანაში. არაერთი ასეთი ფაქტი იყო გასული თვეების განმავლობაში და რა თქმა უნდა ეს პირდაპირ აისახება საბოლოო ჯამში ფინანსურ მონაცემებზე, რომლებსაც აქვეყნებს საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური. რა თქმა უნდა მომავალშიც მაქსიმუმი გაკეთდება იმისათვის, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური იმიჯი და რა თქმა უნდა უშუალოდ ინვესტორებთან ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ. მაღალი ეკონომიკური და ინვესტიციების ძლიერი მაჩვენებლები კეთილდღეობის გაუმჯობესების მნიშვნელოვანი ფაქტორია. ასე რომ საქართველოს მოელის, რომ წელსაც 2026 წელს გვექნება ძლიერი საინვესტიციო პოზიციები საქართველოში. გეოპოლიტიკური შოკების ფონზე საქართველოში ინვესტიციების მაჩვენებელი იზრდება. აღნიშნული კიდევ ერთხელ მეტყველებს იმ მიმზიდველ საინვესტიციო გარემოზე, რაც საქართველოში არის, იმ უსაფრთხო გარემოზე, რაც ინვესტორებს აძლევს რწმუნებას, რომ საქართველოში განახორციელონ ინვესტიციები. დიახ, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენ ვნახეთ პრემიერ-მინისტრის, საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილეს და საქართველოს ეკონომიკის სამართლიანი განვითარების მინისტრის მოადგილის შეფასებები ამ ნაწილში და კიდევ ერთხელ ხედავთ საქართველოს
პოზიციებს და მდგომარეობას ამ თვალსაზრისით ქვეყანაში აუცილებელია ასევე აღინიშნოს რომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ პროცენტულ მაჩვენებელზე და ჩვენს გრაფიკაზე სწორედ ეს ნაწილი ამ შემთხვევაში ციფრობრივი მაჩვენებლით იყო გამოხატული პროცენტულ მაჩვენებელში თუ ავიღებთ ვსაუბრობთ ჩვენ 47.7%-ით გაზრდილ ინვესტიციებზე, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და სოლიდური ნაწილია. აქვე ყოველთვის განსაკუთრებით ხაზგასასმელია აღინიშნოს ქვეყნები, საიდანაც პირდაპირ უცხოური ინვესტიციები განხორციელდა, ვსაუბრობთ გაერთიანებულ სამეფოზე, შეერთებულ შტატებზე, ნიდერლანდებზე, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორ აზერბაიჯანზე, ასევე საინტერესო როლს დაფიქსირდება იაპონიიდან, გერმანიიდან ამ ჭრილში და კიდევ ერთხელ ეს ყოველივე აჩვენებს საქართველოს ამ კუთხით საქართველოს განსაკუთრებულ როლს, ვინაიდან ყოველთვის არის სპეკულაციები, შეიძლება ასე ითქვას, საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით, თუმცა ძალიან ძნელია ამ სპეკულაციებზე რეალური საუბარი, ვინაიდან ციფრობრივი მაჩვენებლები კიდევ ერთხელ შეიძლება ითქვას, რომ სრულიად სხვა რეალობას გვაძლევს და რა თქმა უნდა დღეს ვნახეთ ჩვენ ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრის შეფასება მთლიანად ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით მათ შორის და აუცილებელი აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ საქართველოს დღეს აჩვენებს და მათ შორის პრემიერ-მინისტრის შეფასება ეკონომიკის სწრაფი ტემპით ზრდას, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ გრძელვადიანი მშვიდობის უზრუნველყოფის ნაწილში და ამ კუთხით რა თქმა უნდა ხაზგასმულია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მართლაც განსაკუთრებით დიდი წვლილი აი ამ პერიოდის განმავლობაში მართლაც უწყვეტი მშვიდობის უზრუნველყოფის ნაწილში ჩვენ ვხედავთ შედეგებს და ეს შედეგები კონკრეტულია აი დღევანდელი უბრალოდ გუშინ საღამოს მაჩვენებლები, გუშინ დღის განმავლობაში მაჩვენებლები და ჯამში ეს ყველაფერი, ანუ დღევანდელი საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა ხანობაში ის ციფრობრივი რეალობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, სწორედ ამ ფაქტებს ადასტურებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რომ გუშინდელი ნაწილი პრემიერ-მინისტრის მხრიდან აღინიშნა, რომ საქართველოსა და ჩინეთს შორის ყოველწლიური სტრატეგიული პარტნიორობა partnerობის ეტაპზე გადავდივართ. დღეს მოეწერა და აღნიშნულია უშუალო განცხადებაში, რომ მოეწერა ხელი სწორედ ამ შეთანხმებას. მართლაც ეს მნიშვნელოვანი ნაწილია. მოგეხსენებათ, ჩვენ არაერთხელ გქონია მიმოხილვა საქართველოსა და ჩინეთს შორის თანამშრომლობის ნაწილში და ასევე ყოველთვის ხაზგასმით ვსაუბრობ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის ჩინეთთან პარტნიორობას ეკონომიკური კუთხით, მათ შორის განსაკუთრებით როცა ჩვენ ვსაუბრობთ შუა დერეფანთან დაკავშირებულ საკითხზე. ამ თემაზე სხვადასხვა ჩინეთთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ უფრო ცლად ვისაუბრებთ, თუმცა ვახსენეთ გუშინ გამოქვეყნებული მონაცემები საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის და სწორედ საქართველოს სტატისტიკის სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი ბატონი გოგიტა თოდრაძეა ჩვენი სტუმარი. ბატონო გოგიტა, მოგესალმებით, მადლობას გიხდით ბიზნეს ინსაიდერში მომბრძანებისათვის, გთხოვთ დავბრძანდით და მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია პირველ რიგში ინვესტიციებით დავიწყეთ. გუშინ გამოქვეყნდა მაჩვენებლები საქსტატის პირველ რიგში მინდა რამოდენიმე სტუქით ინვესტიციებთან დაკავშირებითაც შეფასება გთხოვოთ და შემდგომ გადაცემამდეც გითხარით, რომ რადგან თქვენ გნახეთ ახლა საქართველოში აქტიურად, ვინაიდან აქტიური საერთაშორისო ვიზიტები გქონდათ, ამის შესახებ აუცილებლად მინდა საუბარი, თუმცა პირველ რიგში მინდა რომ ინვესტიციებთან დაკავშირებით დავიწყოთ. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. მოკლედ 2026 წლის პირველ კვარტალში დაახლოებით 48%-იანი ზრდა აჩვენა ინვესტიციებმა და აღნიშნული მაჩვენებელი 271 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს უკვე. ქვეყნების ჭრილში თუ განვიხილავთ პირველ სამეულს შეადგენს ასე ვთქვათ განხორციელებული ინვესტიციების მიხედვით დიდი ბრიტანეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე ნიდერლანდები, რაც შეეხება სექტორებს, დაახლოებით 46% და უფრო მეტი მოდის ასე ვთქვათ ისეთ სექტორზე, როგორიცაა მაგალითად საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სექტორი. მეორე ადგილზე 18%-იანი წილით არის უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორი. მნიშვნელოვანია ის, რომ დაახლოებით 2.8 ჯერ გაიზარდა კომპონენტების მიხედვით თუ გავაანალიზებთ
სააქციო კაპიტალის მაჩვენებელი და გაუმჯობესებულია ასევე სავალო ვალდებულებები, რაც ინვესტიციების დის ერთ-ერთ მიზეზად გვევლინება. კი ბატონო, როდესაც საუბრობთ ხოლმე მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ციფრები 58%-იან ზრდაზე, როდესაც საუბრობთ, რა თქმა უნდა, იგივე ქვეყნების ნაწილი შთამბეჭდავია ამ კუთხით მართლაც, როცა საუბრობთ ხოლმე მეთოდოლოგიაზე, ძირითადად ან როგორ ვითვლით ინვესტიციების შემოდინების ნაწილს, როგორ ვიგებთ, ასე ვთქვათ, ინვესტიციების მოცულობას ამ კუთხით, რომელიც ფიქსირდება და ასახულია ამ ციფრებში, იგივე ამ ზრდის 58%-იან ზრდის ნაწილში. დიახ, ამისთვის ჩვენ ყოველ კვარტალურ სტატისტიკურ გამოკვლევას ვაკეთებთ. ეს არის ყველა შესაძლო კომპანიასთან იგზავნება კითხვარი, რომელიც შესაძლოა ინვესტიციის, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების წყარო იყოს. გარდა ამისა, ვიყენებთ ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროებს საქართველოს ეროვნული ბანკიდან და შესაბამისად ვითვლით ამ მაჩვენებელს კომპონენტების მიხედვით. როგორც მოგეხსენებათ, 3 კომპონენტს აერთიანებს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ეს გახლავთ სააქციო კაპიტალი, რეინვესტიცია და სავალო ვალდებულებები. და აღნიშნულ მაჩვენებლებს, ასე ვთქვათ, ყოველ კვარტალური პერიოდულობით ვითვლით ამ საერთაშორისო მეთოდოლოგიების შესაბამისად. კი ბატონო, აი ხა მინდა რომ საერთაშორისო ვახსენეთ და საერთაშორისო ნაწილს დაუბრუნდეთ. სწორედ საქსტატი გამორჩეულია მისი საერთაშორისო პარტნიორობით, საერთაშორისო თანამშრომლობით, საერთაშორისო აღიარებით ბევრი ქვეყნისთვის მართლაც მაგალითია და ძალიან ვამაყობ ყოველთვის საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის საქმიანობა. ნახეთ თქვენი აქტიური ვიზიტები ბოლო პერიოდის განმავლობაში, რომელიც გვაგრძელდება, რა თქმა უნდა. თუ შეიძლება გითხრათ ამ ბოლო პერიოდის განსაკუთრებულად ბოლო პერიოდის საერთაშორისო თანამშრომლობასთან დაკავშირებულ საკითხებს. დიახ, ხაზი მინდა გაუსვა იმასაც, რომ ბოლო რამდენიმე წელია საქსტატი აქტიურად მონაწილეობს სხვადასხვა თემატურ ექსპერტთა სამუშაო ჯგუფში. ანუ ჩვენი კოლეგები ჩართული ვართ იმ სამუშაო ჯგუფებში, რომლებიც განსაზღვრავენ საერთაშორისო სტატისტიკურ მეთოდოლოგიებს და გაიდლაინებს. ეს ერთი, გარდა ამისა, მოგეხსენებათ, გაზაფხული და შემოდგომა დატვირთულია სხვადასხვა სახის საერთაშორისო კონფერენციებით, მონაცემთა ფესტივალი იყო რამდენიმე დღის წინ გამართული, რომელიც 1300-ზე მეტ მონაწილეს აერთიანებდა მსოფლიოს 70-ზე მეტი ქვეყნიდან, სადაც დიახ, რა თქმა უნდა და სადაც ჩვენ ვიყავით მიწვეული როგორც ერთ-ერთი საუკეთესო პრაქტიკის მქონე ქვეყანა, რომელმაც ოფიციალური სტატისტიკის წარმოების სფეროში სწრაფ პროგრესს მიაღწია და ეს რა თქმა უნდა საინტერესოა არა მხოლოდ განვითარებადი, არამედ ბევრი განვითარებული ქვეყნისთვის. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ბოლო პერიოდში საქსტატმა დაიწყო პოზიციონირება სხვა კუთხით. ანუ ჩვენ არა მხოლოდ ვიზიარებთ სხვა ქვეყნის გამოცდილებას, არამედ მასპინძლობთ სხვადასხვა ქვეყნიდან, ძირითადად ბოლო პერიოდში მეზობელი ქვეყნებიდან და ცენტრალური აზიის ქვეყნებიდან არაერთ სასწავლო ვიზიტს და შესაბამისად ჩვენი კოლეგები უზიარებენ გამოცდილებას სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს მოსახლეობის აღწერები, იქნება ეს ეროვნული ანგარიშთა სისტემის წარმოება, ბიზნეს სტატისტიკა, ბიზნეს რეგისტრი, თუ კიდევ სხვა მრავალი მაჩვენებელი. კი ბატონო, ძალიან კარგია და სწორედ ეს არის საამაყო, რომ ჩვენ პირიქით გარდა იმისა, რომ სწავლობთ საუკეთესო პრაქტიკას, ასევე უზიარებთ ქვეყნებს, რომელსაც აინტერესებთ ჩვენი მაგალითი ამ კუთხით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც მინდა გითხრათ, ამ ყოველთვის განებირებული ვართ ხოლმე თქვენი ახალი ინტერაქტიული პორტალებით, წლების განმავლობაში გრძელდება სხვადასხვა საინტერესო სიახლის დანერგვა და ამ კუთხით თქვენს მოყავთ ხოლმე ხშირად სტატისტიკა, ჯამში როგორ იზრდება საქსტატის ვებგვერდის მოხმარება და ერთ-ერთი ახალი ინტერაქტიული პორტალი არის დაკავშირებული ფასებთან, რომელიც სტატისტიკურ მონაცემებს აერთიანებს. ამ ნაწილზე როგორია ინტერესი, აი თქვენ დაკვირვებით, მას შემდეგ რაც გაერშვა ეს ნაწილი, როგორი იყო გამოხმაურება და სტატისტიკა ასე. როგორც მოგეხსენებათ, ფასების სტატისტიკა და ინდექსები მოხმარებელებში ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად ინფორმაციას წარმოადგენს. პოპულარული საკითხი. რა თქმა უნდა და აქედან გამომდინარე ჩვენც
მიზნად დავისახეთ რამდენიმე თვის წინ ამ მიმართულებით მონაცემთა გამოყენების ხელშეწყობა, შექმნით ახალი ინტერაქტიული პლატფორმა, რომელიც აერთიანებს პრაქტიკულად ჩვენს ხელთ არსებულ ნებისმიერ ინფორმაციას ფასებთან დაკავშირებით, იქნება ეს სამხმარებლო ფასების ინდექსი, წარმოებელთა ფასების ინდექსი, ექსპორტისა და იმპორტის ფასების ინდექსი, ასევე ძალიან კარგი შესაძლებლობაა უძრავი ქონებით ფასების ინდექსთან დაკავშირებული ინფორმაციის შესახებ და სამხმარებლო კალათის მიხედვით, ასევე გვაქვს დაახლოებით 100 სასაქონლო ნიშანზე საშუალო ფასი. საშუალო ფასი, რომელიც ხელმისაწვდომია აღნიშნულ პორტალზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ამით არ შევჩერდებით და როგორც დავპირდით რამდენიმე წლის წინ ჩვენს მომხმარებლებს საშუალოდ კვარტალში ერთხელ მსგავს ანალოგიურ ინტერაქტიულ პლატფორმას შევწავთ. ველოდებით კვლავ ახალ პორტალებს შეგვიძლია ვთქვათ ამ კუთხით. მიდის მუშაობა. რა თქმა უნდა, ჩვენ პარალელურად რამდენიმე პორტალზე მუშაობთ და ერთ-ერთი ამ მიმართულებით, რომელსაც უახლოეს პერსპექტივაში შევთავაზებთ მოსახლეობას, ეს იქნება ცხოვრების დონის სტატისტიკის მაჩვენებლებთან დაკავშირებული ინტერაქტიული პლატფორმა. მე დარწმუნებული ვარ, როგორც უმრავლესობა მათგანი ეს ნაწილი განსაკუთრებულ ყურადღების ქვეშ მოექცევა მოსახლეობისთვის. სწორად აღნიშნეთ ინდექსები, ფასები, ესეთი ტიპის ინფორმაცია ყოველთვის. დიახ, ანუ მთავარი არსი ამისი ის გახლავთ, რომ არა მხოლოდ უზრუნველყოთ მონაცემების გამოყენების ხელშეწყობა, არამედ თავიდან ავიცილოთ მონაცემთა არასწორი ინტერპრეტაცია. ანუ საზოგადოებას დაინტერესებულ მხარეს უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ, მათ შორის მეთოდოლოგიურ კონტექსტში, რომ სწორად აღიქვან ჩვენს მიერ წარმოებული და გავრცელებული მონაცემები. კი ბატონო, მართლაც საინტერესო ნაწილია და სწორედ როდესაც საუბარია გავრცელებული მაჩვენებლების სწორად აღქმაზე, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე ამ ნაწილზე ეთერების საშუალებითაც, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა განსაკუთრებით სამი მიმართულებით კითხოთ როგორ ხდება რა მეთოდოლოგიით ხდება ამ ნაწილების დამუშავება, საკითხი შეეხება უმუშევრობას, ეკონომიკურ ზრდას და მათ შორის სიღარიბის დონესაც, რომელიც ჩვენ ბოლო პერიოდში ვნახეთ, საკმაოდ სოლიდური შემცირების ნაწილი იყო, სხვა შორის ამ საკითხზე ფინანსთა მინისტრის მოადგილეს ბატონ დუნდუასთანაც საუბრობდით ჩვენ რამოდენიმე დღის წინ. დავიწყოთ გნებავთ უმუშევრობის ნაწილით, შემდეგ ზრდით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, უმუშევრობის სტატისტიკის განგარიშებისას ჩვენ მთლიანად ვეფუძნებით შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მეთოდოლოგიას, რომლის მიხედვითაც უმუშევრად ითვლება პირი, რომელიც არ მუშაობდა გასული 1 კვირის განმავლობაში 1 საათითაც კი, იმავდროულად ეძებდა ის სამუშაოს გასული თვის მანძილზე და მზად იყო მუშაობის დასაწყებად მომდევნო 2 კვირის განმავლობაში. ანუ პირი უნდა აკმაყოფილებდეს ერთდროულად ამ 3 კრიტერიუმიდან თითოეულ მათგანს ერთდროულად და შესაბამისად ის კლასიფიცირდება როგორც უმუშევარი. ზოგადად ერთ მნიშვნელოვან ფაქტორზე მინდა გავამახვილო ყურადღება. როდესაც უმუშევრობის და დასაქმების სტატისტიკაზე ვსაუბრობთ, ჩვენი სამიზნე პოპულაცია გახლავთ მოსახლეობა 15 წლის და ზემოთ. ეს გახლავთ დაახლოებით 3 მილიონი ადამიანი. ეს იყოფა ორ ნაწილად. ეკონომიკურად აქტიური მოსახლეობა და ეკონომიკურად არააქტიური მოსახლეობა. ეგრეთ წოდებული სამუშაო ძალა და მოსახლეობა სამუშაო ძალის გარეთ. სამუშაო ძალა აერთიანებს დასაქმებულებს და უმუშევრებს. დასაქმებულები ორ კატეგორიად კლასიფიცირდება. დაქირავებული პირები და თვით დასაქმებულები, მაგალითად ძიძები, ტაქსის მძღოლები, რეპეტიტორები და ასე შემდეგ. ხოლო მიკრომეწარმეს გარკვეულწილად. დიახ, რა თქმა უნდა, თუ ის თუნდაც საკუთარ მამულში მუშაობს და მისი მოყვანილი პროდუქციის 50%-ზე მეც ყიდავს. შესაბამისად, სწორედ მე რაც ვახსენე იმ მეთოდოლოგიის მიხედვით განსაზღვრული უმუშევართა რაოდენობის პროცენტული წილი სამუშაო ძალაში გახლავთ უმუშევრობის დონე, რომელიც 13.9%-ია ბოლო მონაცემებში. კი ბატონო, დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ახსნისთვის, ამ მეთოდოლოგიური ნაწილი ძალიან გასაგები ახსნისთვის. ეკონომიკურ ზრდაზეც მინდა კითხოთ იგივე ნაწილი, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე საუბარი ეკონომიკურ ზრდის მაჩვენებაზე, რომ ანუ რა ითვლება, ანუ როგორ იზრდება ეკონომიკა, მე საუბარი ხოლმე რომ როგორ აისახება კეთილდღეობა და სხვა საკითხია, მაგრამ აი როგორ ითვლება, რას ვითვლით.
დიახ, მოკლედ ამ მიმართულებით რამდენიმე მიდგომა გვაქვს, რა თქმა უნდა, თითოეული ეფუძნება საერთაშორისო სტანდარტს. ყოველთვიური ეკონომიკური ზრდის გაანგარიშებისას ჩვენ მთლიანად ვეფუძნებით ადმინისტრაციულ მონაცემებს და წყაროებს, კერძოდ DGG-ს გადახდელ საწარმოთა ბრუნვის მონაცემებს ყოველთვიურად. შემდეგ ხდება საბაზისო და საანგარიშო პერიოდების მონაცემების შედარება, მისი დეფლირება, ანუ ფასების ინდექსების გამოყენებით, რომლის საფუძველზეც ჩვენ ვიღებთ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს. მაგრამ უფრო ყოვლის მომცველი და უფრო დეტალური ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა გვაქვს ჩვენ კვარტალური და წლიური გამოკვლევის საფუძველზე, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ეკონომიკის ხუთივე ინსტიტუციურ სექტორს შევისწავლეთ, მათ შორის ბიზნეს სექტორს, რომელსაც ეკონომიკაში დაახლოებით 60%-იანი წილი აქვს, არაკომერციული ორგანიზაციების სექტორს, NGO-ებს, შინამეურნეობის მომსახურე არაკომერციულ ორგანიზაციებს, ასევე საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სექტორს, შინამეურნეობებს და სახელმწიფო დაწესებულებებს. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ კვლევებს და პლუს ვიყენებთ ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროებს. მათ შორის სახელმწიფო ფინანსების ნაწილში ვეფუძნებით საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მონაცემებს. საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სექტორში საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებს. ამ შემთხვევაში სამი მეთოდით ვითვლით ჩვენ მთლიან შიდა პროდუქტს, მათ შორის წარმოების მეთოდით, დანახარჯების მეთოდით და შემოსავლის მეთოდით. ეს გახლავთ საერთაშორისო აღიარებული პრაქტიკა, რაც უზრუნველყოფს მონაცემთა შესადარისობას ნებისმიერ ქვეყანას შორის. კი ბატონო და აქვე უნდა აღვნიშნოთ სიგარების მაჩვენებელი ასევე და იგივე ბოლო სტატისტიკა შემცირებასთან დაკავშირებით, ანუ ამ კუთხით როგორ თვლით, ვინ ითვლება ღარიბად, ასე რომ ვთქვათ, ამ ნაწილში რა მეთოდოლოგია აქაც გამოყენებული? დიახ, აქ ჩვენ რამდენიმე მაჩვენებელი გვაქვს წარმოდგენილი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. უმთავრესი მაჩვენებელია აბსოლუტური სიღარიბის დონე, რომელიც შემცირდა რამდენიმე პროცენტული პუნქტით ბოლო პერიოდში. ასევე არის ფარდობითი სიღარიბის მაჩვენებლები, რომლებიც უთანასწორობის საზომია და ასევე ჯინის ინდექსი, რომელიც შემოსავლების დიფერენციაციას ზომავს. რაც შეეხება აბსოლუტური სიღარიბის დონეს. უპირველეს ყოვლისა იანგარიშება აბსოლუტური სიღარიბის ზღვარი, მთელი რიგი დეტალური მეთოდოლოგია აქვს წარმოდგენილი და ამ ზღვარს ქვემოთ მყოფი ადამიანები, მათი პროცენტული წილი მთელ მოსახლეობაში განისაზღვრება როგორც აბსოლუტური სიღარიბის დონის მაჩვენებელი. გარდა ამისა არსებობს საერთაშორისო სიღარიბის ზღვარი, მაგალითად $3-ზე ნაკლებს ვინც ხარჯავს, მყიდველობით უნარის პარიტეტის გათვალისწინებით, ასევე $4.6 და $8.3 ნაკლებს ვინც ხარჯავს, შესაბამისად ეს მსოფლიო ბანკის სტანდარტია და ამ მეთოდითაც ჩვენ ვითვლით ამ მაჩვენებლებს. მოკლედ, მთელი რიგი მაჩვენებლები, რაც კი არსებობს საერთაშორისო პრაქტიკაში, იწარმოება ჩვენს მიერ და ეს გახლავთ საუკეთესო შესაძლებლობას დახასიათეს მოსახლეობის ცხოვრების დონის მაჩვენებლები. კი ბატონო, აბსოლუტურად რასთავარი ეს არის საერთაშორისო მეთოდოლოგიით განსაზღვრული კონკრეტული ციფრები და შესაბამისად აქ აბსოლუტურად ეფუძნება საერთაშორისო სტანდარტებს. ამავდროულად აი აქვე მინდა გკითხოთ, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ საქსას მონაცემებს ეყრდნობიან საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები, ზოგადად საერთაშორისო ორგანიზაციები. როგორ უზრუნველყოფს საქსტატი აი სანდოობის ამ ნაწილს, რომ საქსტატის მონაცემები ვალიდური და აღიარებულია ყველა დონეზე შეიძლება ითქვას, ვიზეც კი ჩვენ შეიძლება ვსაუბრობდეთ სოფლიოში ძირითადი მონაცემების შემგროვებლებზე, ასე ვთქვათ. დიახ, ძალიან კარგი შეკითხვაა, დიდი მადლობა. მოკლედ, უპირველეს ყოვლისა ჩვენ ვაცხადებთ და ვასაბუთებთ, მტკიცეთ, რომ ვეფუძნებით საერთაშორისო სტანდარტებს და მეცნიერულად დასაბუთებულ მეთოდებს. მაგრამ ამის რევიზიას თუ რამდენად შესაბამისობაშია ჩვენი ნათქვამი ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებთან, შესრულებულ სამუშაოსთან, ამის რევიზიას, რა თქმა უნდა, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები პერიოდულად უზრუნველყოფენ, ახდენენ. მათ შორის ევროსტატი, გაერო, საერთაშორისო სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი და ასე შემდეგ და შეფასების ანგარიშები ფართო საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომია. გარდა ამისა, ჩვენი ავტორიტეტი იმითაც განისაზღვრება, რომ ჩვენი კოლეგები, ჩვენი თანამშრომლები უშუალოდ ჩართული არიან, ასე ვთქვათ, საერთაშორისო მეთოდოლოგიების შემუშავების პროცესში და რაც მთავარია, ჩვენ ღია ვართ
ნებისმიერი განმარტების გაკეთების მიმართულებით, როცა ეხება ეს მაჩვენებლის გაანგარიშების მეთოდოლოგიას, როცა ეხება ეს ახსნას იმისას, თუ რამ განაპირობა მაჩვენებლის ზრდა თუ შემცირება და შესაბამისად ეს ერთ დღეში არ ყალიბდება, ამას ათეულობით წლები ჭირდება და ეს კიდევ უნდა გაგრძელდეს ყოველდღიურად ჩვენს სამუშაო პროცესში. დიახ, მართლაც მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია აღიარების ეს ნაწილი და აუცილებლად მინდა გითხოთ გამოწვევებთან დაკავშირებით, რომელიც ზოგადად საქმიანობის პროცესშია, რა არის ძირითადი გამოწვევები, რომელსაც უყურებთ იგივე საქსტატის ყოველდღიურობაში შელებას. დიახ, მოკლედ ძირითადი გამოწვევები მეტნაკლებად დაკავშირებულია რესურსებთან, ეს მხოლოდ ფინანსურ რესურსებს არ გულისხმობს, კადრები, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენი ამოსავალი წერტილია, ასე ვთქვათ, და საფუძველია ნებისმიერი გაბედულად გადადგმული ნაბიჯის, რადგანაც ტექნოლოგიები ვითარდება, ინფორმაციული ტექნოლოგიები, მათ შორის იზრდება ხელოვნური ინტელექტის როლი და შესაბამისად ეს რეგულარულად პერიოდულად საჭიროებს დამატებით ინვესტიციას შესაბამისი პროცესების მართვაში. გარდა ამისა, ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრობლემად მიგვაჩნია სტატისტიკურ მონაცემთა არასწორი ინტერპრეტაცია. ანუ არის შემთხვევები, როდესაც გარკვეული მხარეები ახდენენ მონაცემების არასწორ ინტერპრეტაციას და ეს უზრუნველყოფს, ასე ვთქვათ, განაპირობებს უпростоრედ სხვადასხვა სახის მომხმარებლის, რომელიც არ არის მაგალითად ჩახედული მეთოდოლოგიაში ღმად, მის შეცდომაში შეყვანას. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ავიცილოთ ეს თავიდან, ზოგჯერ გამოგვდის, ზოგჯერ გვიჭირს, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის ეს გამოწვევად რჩება არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ნებისმიერი სტატისტიკის სამსახურისთვის. გლობალური გამოწვევა, ხო, ასეთი ნაწილი რო ინტერპრეტირების. აუცილებლად და სწორედ ამ მიმართულებით მუშაობთ, თუნდაც იმ პორტალების ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით, მეთოდოლოგიის ღიაობის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. კი ბატონო და აუცილებლად მინდა გითხოთ ბოლოსკენ 20-26-ის ძირითადი პრიორიტეტები თითქმის ნახევარი წელი ასე ვთქვათ მიილია მილევად რეჟიმში ვართ ნახევარი წლის და თუმცა რჩება აქტიური შემდგომი ნახევარი წელი როგორია საქსტატის გეგმები რას ველით ყველაზე საინტერესო და გახმაურებულ სამ პერიოდის განმავლობაში გარდა პორტალებისა ცხადია მთელი წლის განმავლობაში მე დარწმუნებულად ჩვენ არაერთხელ მოგვიწევს სადაც საუბარი რა თქმა უნდა, მოკლედ ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი არის მოსახლეობის და სასოფლო-სამეურნეო აღწერის შედეგების გავრცელება. 22 ივნისს უკვე ხელმისაწვდომი იქნება უმცირესი ადმინისტრაციული ერთეულების დონეზე, რაზეც საკმაოდ ინტენსიურად არა მხოლოდ ამ წლის, არამედ გასული ერთი წლის განმავლობაში მუშაობთ. გარდა ამისა, ჩვენ წლის მეორე ნახევრიდან გეგმავთ პროცესებზე დაფუძნებული სისტემის დანერგვის შესაძლებლობების შეფასებას, უფრო და უფრო მეტი ადმინისტრაციულ მონაცემთა და ალტერნატიულ მონაცემთა წყაროების გამოყენებას, მაგრამ რადგანაც ვაცნობიერებთ, რომ მზარდია მოთხოვნა დისაგრეგირებულ მონაცემებზე და ამ მოთხოვნის დაკმაყოფილება შეუძლებელია მხოლოდ ტრადიციული მონაცემთა შეგროვების მეთოდებით და რა თქმა უნდა ჩვენ გეგმავთ რომ კიდევ უფრო მეტი ყურადღება გავამახვილოთ ამ თვალსაზრისით და ეს მხოლოდ ცარიელი სიტყვები არ არის კონკრეტული ქმედებებია ამ სიტყვების უკან ეს გახლავს სკანერული მონაცემების გამოყენება ინფლაციის გაანგარიშებისას ეგრეთ წოდებული ვებ სკრეპინგი უძრავი ქონების ფასების ინდექსის შესაფასებლად ასევე გასულ წელს ჩვენ ძალიან საინტერესო პილოტური პროექტი ჩავატარეთ ესე ხო დისტანციური ზონდირება ანუ ეს გახლავთ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის შესაფასებლად სატელიტიდან მიღებული მონაცემების გამოყენება, რაც საუკეთესო პრაქტიკას წარმოადგენს. გარდა ამისა, უნდა ალბათ დამეთანხმებით, რომ ხელოვნური ინტელექტი, მომავლის ტექნოლოგია ნამდვილად აღარ გახლავთ, ის ჩვენი ყოველდღიური საქმის შემადგენელი ნაწილია და ჩვენ კიდევ უფრო მეტად ვცდილობთ მის გამოყენებას ოფიციალური სტატისტიკის წარმოების პროცესში. დღეს ვიყენებთ აქტიურად მაგალითად იმ თვალსაზრისით, რომ მოვახდინოთ მონაცემთა წყაროების ვალიდაცია, გარკვეული ანომალიების იდენტიფიცირება, კვლევის შედეგებში, ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროებში ვიყენებთ მონაცემთა გავრცელების და
ანალიტიკის მიმართულებითაც და ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა გამოვიყენოთ ამ თვალსაზრისით. ბატონო გოგიტა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, ძალიან საინტერესო, ძალიან ვრცელი და ძალიან საინტერესო მიმოხილვისთვის და კიდევ ერთხელ გამორჩეულია საქსტატი, ყველასთვის და ჩვენთვის, რომელიც არის მთავარი წყარო სწორედ ძალიან ბევრი ინფორმაციის თავმოყრის და ანალიზების კუთხით და ასევე საოცრად გახსნილი მედიასთან თანამშრომლობის ნაწილში ეს აუცილებლად მინდა აუჩნდე. მადლობა დიდი კიდევ ერთხელ. დღეს კი ბიზნეს ინსაიდერი ამით დასრულებულია. ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარი სიახლეები, მათ შორის საქსტატის მიერ დაუყოვნებლივ მოწოდებული ინფორმაციები. თქვენ შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდზე Business Insider-ში. მე კი ხვალამდე გებშვიდობებით.